მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში კვლავ ცვლილებებს ელიან. მშობლების განცხადებით შესაძლოა სასწავლო და შემეცნებით რასართობი წრეები თბილისის სხვა რაიონებში გადაიტანონ. სასახლის დირექციამ ეს ინფორმაცია უარყო. იმ შემთხვევაში, თუ სასახლის შენობებს რაყიდვის საკითხი დადგება, მშობლები არციების გამართვასაც არ გამორიცხავენ. ყველა იძახდა, რომ მოვაწყოთ აქცია და დავიცოთ ვენერთა სასახლე, რომ არ წართვან ბავშვებს. მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში ცვლილებების მოლოდინში არიან. მშობლები, რომლებსაც ბავშვები სასახლეში სხვადასხვა წრეზე უფასოდ დაყავთ, ამბობენ, რომ წრეების გადატანას ნაძალადევის რაიონში აპირებენ. მე მაგალითად წრიდან არ დამეკვირდა. აბა საიდან გაიგე? აი აქ მშობლებიდან. მე სადაც დამყავს, რა მნიშვნელობა აქ მშობლებიდან გავიდე მე? მარინა შეროზია შვილიშვილი მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში რუსულისა და გერმანულის წრეებზე დაყავს. ამბობს, რომ თავად მასწავლებლებმაც არ იციან, რა ბედი ეწევათ ივნისიდან, რადგან ხელშეკრულებები ამდრომდე აქვთ გაფორმებული. 17000 ბავშვი მაინც სწავლობს აქ და 17000 ბავშვს დედა ყავს, მამა ყავს, ბიძა, ბაბუა და ყველა გამობა, ყველა დაიცავს ამ შენობას, რომ ბავშვებს ეს არ წართონ. სასახლის დირექტორმა შენობის ფუნქციის შეცვლასთან დაკავშირებულ ხმებს აბსურდი უწოდა და გვითხრა, რომ მასწავლებლებთან ივნისამდე ხელშეკრულებების გაფორმება ჩვეულებრივი პროცესია. მშობლებში დადეს ის აზრი, რომ სასახლის გაყიდვას აპირებენ. ძალიან ბევრჯერ ვთქვი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს არის აბსოლუტური აბსურდი. სასახლის გაყიდვა არაფერ კავშირში არ არის, რატომ საიდან მოხდეს ინფორმაცია ჩემთვის აბსოლუტურად წარმოუდგენელი. ინგლისურის წრის პედაგოგი ელეონორა ბიჭაშვილი ამბობს, რომ სასახლის პედაგოგებმა უნარჩვევებში ის გამოცდები უნდა ჩააბარონ, რომელსაც ზოგად საგანმანათლებლო სკოლების პედაგოგები აბარებენ და ეს გაუმართლებლად მიაჩნია. არ მოსწონს ისიც, რომ გამოცდებისთვის პედაგოგების მომზადება 6-დღიანი ტრეინინგით შემოიფარგლა. ჩვენ ყველაზე მეტად გვაწუხებს ის, რომ ტრეინინგები გავიარეთ ახლა და გამოცდა უნდა ჩავაბაროთ მაისის ბოლოს. აბა ერთ თვეში შეიძლება ამდენა მოცულობის მასალა, რომელიც ჩვენ არ გვეხება ნამდვილად. მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის გარშემო აჟიოტაჟი ერთი წლის წინაც ატყდა. მაშინ, როცა სასახლე მერიის ბალანსიდან სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა სამინისტროს ბალანსზე გადავიდა. სამინისტროს ის დღეს პასუხობენ, რომ სასახლის ფუნქციის შეცვლასთან დაკავშირებული ხმები სიმართლეს არ შეესაბამება.